Ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე და გუნდერმაჩიკის გამგეობის გარკვევა შევეცადა, თუ რას აპირებს ის გადაწყვეტილების მიღებას და საერთოდ როგორ შეფასებას აძლევს მისი კაბინეტის ფანჯრის მოპირდაპირე მხარეს მჯდომ მოშიშრეებთან დაკავშირებით და არც ის მონაწილეებთან დაკავშირებით. ბატონო, რომ მოგესალმებით. ამათა ის კითხვა გვაქვს თქვენთან ეხლა, იმიტომ რომ გუშინ გაჩნდა აქციაზე მოთხოვნა გადადგეს საკრებულოს თავმჯდომარეს ვერას ჩიტილოს აიგები. რა რიგში როგორ შეფასებას აძლევთ ამ მოთხოვნებს და მეორე რას აპირებს? მოგესალმებით. აქციის ეს ფორმა და სახე ალბათ დამეთანხმებით ყველასთვის მიუღებელია, თქო უნდა მოშფიტებელია ფორმა თვითონ აქციის. ამაზე ხელისუფლების წარმომადგენლები საუბრები და რეჟიმში უნდა ეს არ აღწერო მხოლოდ ლანჩხუთში რამდენიმე ფაქტი ზოგანსულ უკაწებანად ფუნქციებით სხვა ქვეყნის მასშტაბის პარლამენტებშიც იყო, რაზეც ხელისუფლების წარმომადგენლები ოფიციალური პირები ყველა კითხვით საკითხებენ განმარტებას, რომ ეს არის მიუღებელი ფორმა და ყველაფერს აქვს თავისი წესი და რიგი. რა თქმა უნდა, მეც ვიზიარებ ამას, იმიტომ რომ ყველაფერს კანონმდებლობა წესი არეგულირებს. კონსტიტუცია განსაზღვრავს, რომ კანონმდებლობა კანონმდებარე აქტები ყველაფერს განსაზღვრავენ რა წესი და როგორ უნდა მოხდეს. თუ საქართველოს რეგულაციის გადათხოვაზეა საუბარი, ამისთვის არსებობს საკრებულოში იმპიჩმენტის წესი. თუ ეს საზოგადოების ნება ამისთვის არსებული გარკვეული წესი, რასაც შესაბამის კანონმდებლობა არეგულირებს, მაგრამ ის ფორმა და ის მიზნად ეს წესი არსად არ აკრეგულირდება სიცხარბელად. თუმცა მინდა ერთი რამ თქვა, რომ მე ჩემთვის ეს თანამდებობა სამუშაოს კარგად პასუხისმგებლობისა, როგორც მოხელის, როგორც თითოეულ წარმომადგენელის, როგორც მოქალაქის თუნდაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა სხვა არაფერი და მე ქალაქისთვის ჩემს პრობლემა არაფერი არ არის. მაგრამ ეს მართლაც უნდა იყოს საზოგადოების ნება, ან იმ საკრებულოს ნება, რომლის მდგომარისაც ამჟამად მე წარმოვადგენ. კიდე ერთი რომ მოგვი ჩემთვის არაფერი პრობლემა არ არის, მე ვაწყობილებს მიღებს და რაღაც შესახებაც. მაგრამ მე თუ ხვალ რას ვაპირებ და რას გიგმავთ შემიძლია ერთი კითხრათ. გამგებლის ვაკანსია არის ლანჩხუთში, გამგებლის მოვალეობას ასრულებს დოკტორ კახაბერას კურავა. გამგებლის გადადგომის მოთხოვნაც არის, რაც შემდეგ იგივე პოზიცია გვაქვს კახაბერსაც. მაგრამ ჩვენი ვალდებულება არის, რომ დაინიშნა საკონკურსო კომისიის თავმჯდომარე საკრებულოა და დადგენილი წესით მიცემული კომისიის თავმჯდომარე და ამ მიწებს კომისიის შემადგენლობას, დებულებას უახლოეს დღეებში და გამოცხადდება კონკურსი კანგების ვაკანტურ თანამდებობას. მაგრამ საკრებულოს თავმჯდომარე ჩერჩერობით მე აქვს უმრავლეს სხვისმგებლობები, რომელსაც აქვს წლის ბოლომდის ბიუჯეტის პროექტს ვიხილავთ. ძალიან დატვირთული და აქტიური პერიოდია, უბრალოდ მე უფლება არ მაქვს ამ პროცესებს ეტაპზე ხელი შეუშალო. გასაგებია. ბატონო, რაზე წავიკითხეთ, ესეთი მოთხოვნა იყო თავისუფლება დეპუტატებს, მეიცი დეპუტატებს თავისუფალი არჩევანის უფლება და ჯერ პირველ რიგში მაინტერესებს, რატო ჩნდება საერთოდ ეს გასული მოთხოვნა და რაზე წოლების ქვეშ იმყოფება ადამიანები ამბობდა? არანაირი ზეწოლა. და თქვენ თვით თუ არა ესე ზეწოლა არის, რასაც ახალი სინი დეპუტატები არანაირი ზეწოლას არ განიცდიან, მე არგონია ვინმე სადმე გარკვეულზე ზეწოლა ექსერებს, ან სასიცილოც აქ ამაზე საუბარი. ყველა ადამიანი თავის ნებაში თავისუფალია და ყველა მაგნას არ აქვს თავისი აზრის და ნების გამოხატვის საშუალება და უფლება. და ფაქტ უბრალოდ ესე რა თქმა უნდა, ალბათ ზეწოლის გარკვეული ფორმაც შეიძლება განვიხილოთ. ერთი რამ ფაქტია, რომ გარკვეულ პროცესებს ეს რა თქმა უნდა ხელს უშლის. მე უშუალოდ საქმიდან გამომდინარე საუბრობ, იმიტომ რომ გარკვეულ დაძაბულობას და გარკვეულ ცვლილებას უნდა წარმოქმნის და პატრონს. ძალიან დიდი მადლობა. ანჩხუთის მუნიციპალიტეტის გამგებლობის შემსრულებელ ბატონ ხაბერას კურავასთან კი იმას შევწერი პასუხისმგებლობას აპირებს, თუ არა ის აქციის მონაწილე და მოთხოვნების დაკმაყოფილებას. ბატონ ხაბერასამებით პირველ რიგში მინდა თქვენ შეფასება იმასთან დაკავშირებით, რაც აქციაზე წარწერები ჩნდება და ლანჩხუთს დავაკავებულოთ ანჩხუთის მუნიციპალიტეტის მოთხოვნა გადადგეს გამგებლობის კომპანიის შემსრულებელი ხაბერას კურავას მოსახლეობის რაოდენობის მოთხოვნა იქნება როგორ ფიქრობთ? აგური წეგებდება, რომ აგურის მდებარე ტერიტორიაზე ადვილად
მოსახლეობის მოთხოვნა მომდევარეობა არ მომდევარეობს საქართველოს თვალსაჩინო სამყაროს. თუმცა ვფიქრობ, რომ პოლიტიკის მოთხოვნას მოთხოვნა არის საქართველოს პრეზიდენტის საჭირო ბალანსის დაცვა. თუნდაც ერთი ადამიანი მოითხოვს რაღაცას, ეს ჩემთვის როგორც მოწყალებაა, ამის მოშოვნისთვის ყველაზე ძალიან და მნიშვნელოვანია. თუმცა რაც შეეხება ჩემ გადაწყვეტის მოთხოვნას, ეს ასე რომ ცოტა არასერიოზულად ჭერს, არიკვეთება და ქართული ოცნებაც კი დავარდეკუტატობთ ჩადი რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ აცხადებს რომ ისინი ამას მომენ ეს არ არის ქართული ოცნების მარტივარცია რატომ განოცხადა პარალელურად კონკურს განოცხადება სულადე რამდენიც საგანო დასწრება გამგებლის ვაკანტურ პოსტთან დაკავშირებით და რატომ იყო ახალგაზრდობის განოცხადება რომელ განოცხადებას მისაუბრეთ ანუ თქვენ თქვენ თანამდებობას მოიოფი შემსრულებლის თუ გამოჩნდა ისე რომ როცა მეტყვიეს გადაწყვეტილება მიღების პრობლემა არ აქვს ამ ადამიანებმა მე გაზარდეს მოთხოვნა და თქვენ სხვა საგანგებოს თავმოყრას გადაწყვეტეს. მოკლედ არ ვიცი მე დღეს ამ მდგომარეობა იმიტომ დეპუტატის როგორც თქვი ისაუბრეთ რომელიც ცხადებს რომ ეს არ არის კანონიერი მოთხოვნები არც ქართული ოცნები ეს მიერ მართული არის არ არის ეს ჩვენი მისია. ადამიანებს კანონი დაც მიჯერდება. ჩვენ დღევანდელი მდგომარეობა სახელი ჩვენ და დაახლოებით, იმიტომ რომ თქვენ უნდა ვიმოდეთ. თქვენი პოზიციიდან გამომდინარე. ჩემ პოზიციიდან გამომდინარე, გეუბნებით იმას, რომ ან თქვენ ხო დამოკიდებული ხართ ვლადიმერ ჩხაიძის არჩევანზე შემთხვევაში? არ, მე დამოკიდებული ვარ საკონკურსო კონკურსზე. თქვენ ამ კონკურსში არ მიიღეთ. მე ამ კონკურსში მივიდოდი, რომ მოწოდოს ამის თავობას დაახლოებით პოზიციას აუცილებლად, მაგრამ ამ ეტაპისთვის მე ვასურვებ გამგების მოვალეობას, აი მე იქნება გამგების განაშენ, აშენება, რაჭერდება,
და ეს გამოიწვევს სულ რა უხერხემლო მდგომარეობას საზოგადოებაში. გაიმარჯვა ზეიდა, იმიტომ რომ თუ გაიმარჯვა ოცნება, მაშინ ოცნებას უნდა მივცეთ გზა და თუ არა და მაშინ მე არ ვიცი რა, მაშინ რატო ჩატარდა არჩევნები? საერთოდ რატო ჩატარდა მაშინ არჩევნები? რა ადრე ხონდა იმ არჩევნების ჩატარება საერთოდ? ჩემი ადრე ასეთი უნდა დავუთმონ, ჩემი ადრე ასეთია და რა ვიცი, თუ არა როდემდე უნდა გავიდოდეთ ზეიდა? თუ მაგენის დრო იყო საერთოდ, თუ დრო ქონდათ მაგენს, ხო? ამ ნაციონალებს გულისხმობ, მაშინ რაღა საჭირო იყო ამგენი ჩატარება, არჩევნების ჩატარება და რატომ ჭიდაობენ და რატომ იმარშვებიან კაცო? ხალხი დავიღალეთ, უბრალოდ დავიღალეთ. ჩვენ გვინდა მოსვენება და წესიერი ცხოვრება. მე ასე ვფიქრობ დეიდა. მშვიდობიანად შეთანხმდნენ, ძიო მადლე. შიმშილების მოთხოვნა. ხოლო რაღაცა რა მოთხოვნა? აგენის მოცილებაზე თუ აი მოსაცილებელია დიხანე. დაპირება მე მაგას შეშალ დაუცველი. ხო, ვარ 10 შული, 3 შული გან. ხო და იდებიან, ქირაც გადაიხსი, ბინა იქნება, იქნება ხუთი ვერ აქერება, არ მიხდენ არაფერს. შეშას მოგცეთ, არ მაძლევენ შეშას. და ახლაც ვიღა იქ დამოდიან ახლა. და ამაზე რა, ყველა მოდიან. ანუ ფალტიკოსთან უნდა გადადგეს. ახლა ვიღა აბუჩი მასე ჩინიზეს ახლა ზოგი. ხო და გადადგეს რა ყველა ვარიანტი, იმდენ არ აქვს და იქანე მიდიხარ, იქანე გე ჯერ არის თერაპია ისახე. აკეთ. ბახე. მე ფიქრობ ამას რომ ესე იგი ახლა მე რასაც მივედი, არა მა, რასაც მივედი, რაც დამჭირდა. ყოველთვის უფრო ამაზონ საწარმოს ვარ. სიმართლის მე ფიქრობ რომ რაც მართალ საქმეზე მივედი, რა თქმა უნდა. სიმართლე მაგება მე ესე იგი შემინახე. ამიტომ ახლა აქტუალურს ხალხი რომ უნდა დაკვირ დატოვოსო დაკვირი თანამდებობაო, რა ვიცი, მე მგონი რომ ესენი მართალია ნაციონალები არიან, მაგრამ კარგი კადრი არის რა. თვითონ რევანსის და თვითონ კახას ყურავს. ხო და როგორ თქვა ახლა მე ვერ ვიტყვის ხან აირად ვერ. იმით რომ კარგი კადრია და თუ კარგი კადრია, მე ფიქრობ ბატონი თემური ეს უნდა ჩვენ შევინახო. არი ცენტაქციამ დაბება? მე ამანდა გუშინ გავიგე ტელევიზორით, იქამდე არ ვიცოდი. მე მასწავლებელი ვარ, მივარ სკოლაში და მივდივარ სახლში. არ ვიცი, მაგრამ ეხლა რაც მესმის და რაც იგი არ მანდის ადამიანი დიდი ოხარული და ის არა ვარ. ანუ არეთ ახლებით მოთხოვნებს. მოთხოვნებს არ ვიცი ჯერ მე რა მოთხოვნებია მართალი. გამგებელი უნდა გადადგეს. ყველა უნდა გადადგეს შეშმოგებელი. და მარტო გამგებელი კი არა, მთელი ნაციონალური სისტემა რომ არის მოკალათებული გამგეობაში, ყველანი უნდა გადადგეს. როცა მოდის ახალი მთავრობა, ახალი ძალა ყველგან უნდა მივიდეს, არა მარტო თბილისში, არამედ ყველა რაიონში. ეს აუცილებელია, რომ დასაბრდენი იმ ნაციონალურ მოძრაობას გამოეცანოს. თქვენი აზრით განაცხადეთ. არ ვიცი. მე არ ვიცი, იმიტომ არ ვარ საქმის გულში. რომ უფრო კარგად დღეს ეს მომყარი პური რაღაც რაღაცებს და არ ვიცი რომ არ ვიცი ვერ ვიცი. არა, ხომ გაიგეთ რა არის მოთხოვნა და არა, არი მოთხოვნა კი, მაგრამ მაინც არ ვიცი რა შეასახო. ანუ მოთხოვნა არის ბატონო რომ უნდა გადადგეს თანამდებობიდან ბატონი გახა